გარეთ ბავშვები, მათი ხმები, მათი თამაში. ალბათ მთელ დღეს აქ გაატარებდა რომ არა ის, რაც ყველამ უკვე კარგად ვიცით. დრო ცოტა აქვს და ამ დროიდან კიდევ უფრო ცოტა ჩვენ უნდა დაგვითმოს. ელენე, როგორა ხარ? Რომ გავახსენოთ, რომ მოვაყოლოთ როგორ მოვიდა საიდან და რა გზით. ფეხბურთამდე ან წარმატებამდე, პოლიტიკამდე თუ უკვე მეორე ვადით არჩევამდე. დავიწყოთ ბატონო კახი. დავიწყოთ და რა თქმა უნდა სამტრედიით უნდა დავიწყოთ. Და ჩვენც ვიწყებთ. სამტრედიაში პირველად ხარ? შორს ქალაქიდან, შორს პოლიტიკიდან, ახლოს გზასთან, რომელიც უკვე გავლილია. Ну сам тоді არის ადგილი, სადაც დავიბადე, სადაც გავიზარდე. იგივე ქუჩები, იგივე ასოციაციები, ველოსიპედები აქ, ყველა ესოს, ყველა სახლი ნაცნობია. ძალიან მიყვარს, მშობლები სამ თედიაში დაბადებული გაზრდილები არიან, ჩემი ძმა დაკრძალული სამ თედიაშია. ჭიშკარს მიღმა პატარა სახლია, ეს მისი ბავშვობა. სოფელი კულაში მე დავიბადე, 3 წლამდე აქ ვიზრდებოდი. დაკეტილ სახლს ჩაუვლის, გრძელ სკამს უკან მოიტოვებს და პატარა ხის ოდა. დიდ ემოციებთან არის დაკავშირებული აი ეს პატარა სახლი ჩემთვის. ოდაში ბებო, ერთ დროს. ბებიას ჩადები, ეხლაც ძალიან კარგად მახსოვს ამ ბუხარში კეცებზე. აქ დრო გაჩერებულია მტვერმა დაფარა კედლებზე გაკრული პლაკატები. ბევრს მესაუბრებოდა ცხოვრებაზე, სოფელად ადამიანობაზე. ეს თხილის ბაღი ჩვენთვის უბრალო ბაღია, არა და მისთვის ყველაფერი სხვანაირად არის. დიდი ეზო იყო, ძალიან ბევრს თამაშობდით. ხო, ვიცით, სოფლის შრიამულია ეს იყო. ამ სახლში ის ადამიანები ელოდებიან, რომლებსაც მისი ბავშვობიდან სჯეროდათ. სკოლიდან, როდესაც ვბრუნდებოდი, პირველი, რასაც ვაკეთებდი, ეს იყო გაკვეთილები. და დედა ჩემი მეხმარებოდა ამ ყველაფერში, წარჩინებული მოსავლე ვიყავი. დღემდე მისიც ცხოვრობენ და ვინ თუ არა ისინი იცნობენ დედაქალაქის მოუცლელ მერს, რომელსაც სულ ეჩქარება თურმე, ასე იყო ბავშვობიდან. ზერელად მაგას არაფრის გაკეთება არ შეუძლია. სკოლაში რომ მივიდოდი, ფრენაფრენით მოვდიედი, რომ ეტო შაბელს რა უნდა, რომ მიხვალდა შულზე კარს გეტყვიან. რასაც დაისახავდა მიზნად, ყველაფერს შეასრულებდა. გზად იცით რა შეგხვდება? ბავშვობიდან იყო ჩემი ოცნება, რომ ფეხბურთელი გამოსულიყავი. სანამ გულშემატკივრები კალაძეს გაიცნობენ, კომენტატორებს მისი თამაში გააოცებთ. სანამ გახდება ყველაზე ძვირადღირებული ქართველი ფეხბურთელი და მოიგებს ჩემპიონთა ლიგას. აი აქ. მოედანზე გავიზარდე ფაქტიურად 12-13 წლამდე აქ ვიყავი. და მერე კალაძე ბურთის გარეშე არავის უნახავს. თურმე ბავშვობაშიც ისე ისწრაფოდა მიზნისკენ, როგორც ახლა ისე შრომობდა. თავდაუზოგავად. ვანოს უთხრეს რომ შენ აზი არ ხარ მწმელობის რაიც საერთოდ მწმელობაო და მე მითხრეს რომ შენგან ფეხბურთელი არ დადგებაო. არა და მაშინ ამბობდნენ რომ არ გამოუვიდოდა. წარმოგიდგენიათ სამხელა სიმძიმეა და რამდენად რთული იქნებოდა. წლებმა სულ სხვა რამ აჩვენა, უფრო სწორად თვითონ დაუმტკიცა ყველას. მაშინ არ გაჩერდა. ჯერ თბილისში გადმოვიდა რომ ყველაფერი თავიდან ხელახლა დაიწყო. ეს იყო 90-იანი წლები, ყველაზე რთული წლები საქართველოში, არა შუქი, არა გაზი. და ჩვენ თხოვეთ დედაქალაქის მერზე ჩვენებინა ადგილი თბილისში, განსაკუთრებული ემოციური კავშირით. მამიდასთან მიწევდა ცხოვრება, მამიდა იყო ჩემთვის ყველაფერი, დედაც, მამაც. მან წაგვიყვანა გლდანში. გლდანში ცხოვრობდი, იმიტომ რომ ბინა არ მქონდა თბილისში. მეოთხე კვარტლის ერთ კორპუსში. ძალიან რთული იყო ზოგადად ცხოვრება. გლდანში ყოველ შემთხვევაში ასე იყო, კერასინკა, რომლითაც ვთბებოდი, ნავარჯიშები, ფორმის გაშრობა ამ კერასინკასთან ხდებოდა და გაინტერესებთ, რაზე ოცნებობდა ამ ნავთქურასთან 16 წლის კალაძე. მაშინ ოცნებობდი იმაზე, რომ თბილისის დინამოს ძირითად შემადგენლობაში ვყოფილიყავი.
ეს პატარა სახლი მოგონებების ბუდია, მით უფრო თუ ძველ ალბომს გადაშლის. ასევე ჩემი ძმის ფოტოები არის სამტრედიაში გადაღებული ფოტო. მე და ჩემი ძმა. მთელი ბავშობა აქ მაქვს გატარებული და ძალიან გული მწყდება მამიდა რო არ არის. არის მომენტები, როცა ემოციებს ვერ გაექცევი. ეს მომიდა თქვენ. ცოტა სიმას ვიზავთ ორი დანი სამომაწყო. კითხვებს ვეღარ უპასუხა მერე. როცა ყოველდღე მეტროთი გლდანიდან სტადიონზე მიდიოდა, როცა ვარჯიშობდა თავდაუზოგავად არიცოდა, რომ მალე შეამჩნევდნენ. ჯერ თბილისის დინამო, შემდეგ კიევის დინამოში გადაიყვანდნენ. იროდი ყველა ვარჯიშში, შემდეგ ისეც სულ მდგომარეობაში ვიყავი, კიდე უფრო მეტი გამეკეთებინა, კიდე უფრო მეტი გამეკეთებინა, ბოლოს ერთ-ერთ საუკეთესო ვიყავი. არც ის იცოდა, რომ მილანი მსოფლიო გრანდებს შორის თამაში, ჩემპიონთა ლიგის ორი თასი, დიდი კარიერა და უდიდესი წარმატება ელოდებოდა. ყოველ დღე მიწევდა დამტკიცება, რომ ვიყავი საუკეთესო. დამზენიჩი იყო ისევ დაცემა, ოღონდ ამჯერად ყველაზე მტკივნეული. ძალიან დიდი ტრაგედია იყო ეს ჩემთვის, ჩემი ოჯახისთვის. ის რამაც ზალა წაართვა და მთელი ცხოვრება შეუცვალა. დევანიკოს ტრაგედიამ ძალიან შეცვალას უყველა. განსაკუთრებით კახა და გულჩათხრობილი გახდა უფრო. ხშირად უნახავთ ასე მარტო საათობით ჩამომჯდარი. ყოველთვის მსიამოვნოს ადამიანურად აი ნეგატიური ენერგიისგან ყოველთვის ვიცლები ხოლმე, როდესაც აკმაყოფილებ. ეს ტაძარი ავაშენებ ჩემი ძმის გარდაცვალების შემდეგ. და მაინც ყველაფრის მიუხედავად ცხოვრება გრძელდება. დიდი ფეხბურთის მერე იყო დიდი პოლიტიკა და როგორც ფეხბურთში სულ სხვა მოედანზეც ყველაფერი სირთულეებით დაიწყო. ზინევანაშვილი ბრიფინგს აკეთებდა, მაშინ თქვა რომ კალაძე იქნება ენერგეტიკის მინისტრი, ნუ აი ძალიან დამცინეს, ძალიან აი იმდენად შეურაცხყოფილი თუ იგზენი თავი და უხერხულად იმის გამო რომ პრემიერი ჩავაგდე, მეგონა უხერხულ მდგომარეობაში, მაგრამ აი ვთქვი რომ ერთ-ერთი საუკეთესო მინისტრი ვიქნებოდი და ძალიან ბევრი ვიშრომე. თქვა და შეასრულა. დღეში რამდენი შეხვედრა, რამდენი პრეზენტაცია, ბევრი ინტერვიუ, ამ დღის წესრიგ სრულიად წარმოუდგენელია ვინმე მგაუძლოს. ყველაფერში თავადაა ჩართული. ასე იყო ყოველთვის და მასზე არა, თუმცა ეს ყველაფერი მის ჯანმრთელობაზე აისახა. აბრუს ხვევა, ფიზიკურად ვერ ვინძრეოდი და ეს ყველაფერი გამოწეული იყო სტრესი, უძილობა. პირდაპირ აი სამსახურთან რო კავშირში არის ამ ყველაფრისგან. შეიძლება ირგვლივ ბევრი ხალხი ირეოდეს, მაგრამ არის წუთი საკუთარ თავთან მარტო დარჩენის და რაზე შეიძლება ახლა ფიქრობდეს. სამწუხარო არო პოლიტიკა გახდა მიმართულება, სადაც წესები არ არსებობს. და არის საზღვრები. რაღაც წითელი ხაზები არსებობს, რომლის გადაკვეთა არ შეიძლება. ეს კალაძის ოჯახია. ადამიანები, რომლებსაც ყველაზე მეტად ნერვიულობს. ისე ვარ მიჩვეული, ეს თვითონაც არაფერი, მაგრამ ოჯახის წევრები ხა ადამიანები არიან და განიცდიან, ხო? ადამიანები, რომლებიც ზურგს უმაგრებენ. და როდესაც მან გადაწყვიტა, რომ ამ ბრძოლაში შესულიყო, მე მას მაქსიმალურად დაუდექი გვერდით, როგორც მეუღლე, როგორც მისი მეგობარი და მან იცის, როგორი იმედი ყავს ჩემს სახით. ჩვენ დღეს არ მოგიყევით მის პროგრამაზე, არ მოგიყევით მის გაკეთებულ საქმეებზე. ყველა გადაღება ხალხთან შეხვედრის, პრეზენტაციის ან დებატების შუალედში იყო. ვეცადეთ გვეჩვენებინა, როგორია პოლიტიკურ ცხოვრებას და ეკრანს მიღმა, თუმცა მაინც ეკრანზე. ადამიანი, რომელსაც ყველაფერი აქვს ამ ნახე ცხოვრებაში, გაჭირვებაც, წარმატებაც, ყველაფრის ფასივიც. მოგიყევით ადამიანზე, რომელიც ყოველთვის შრომობს და მიზანს ყოველთვის აღწევს. აუცილებლად დავიმარჯვებ, ვიბრძვი იმისთვის, რომ ჩემი ქალაქი იყოს უფრო განვითარებული, ჩემი ქალაქი იყოს უფრო მოწესრიგებული, ჩემს ქალაქში შემოვიტანოთ კიდევ უფრო მეტი სიმწვანე, მეტი ჟრიამული, მეტი სიცოცხლე, დავიდეთ უბნების დონეზე და არ შემოვიფარგლოთ მხოლოდ ცენტრალური ქუჩებით, აი ამისთვის ვიბრძვი. და
ლამაზია, ხო? და ამ დროს ინტერვიუს ნიკოლა გვაწყვეტინებს. მერე ყველაფერი მის ირგვლივ ტრიალებს და იწყება თამაში. და ჩვენი ინტერვიუც აქ მთავრდება, ისედაც ცოტა დრო აქვთ ერთმანეთისთვის.